მოკლედ მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ მეორე ფართს, თუ როგორ გაბრაზდება ჩემი შეყვარებული ამ ფილტრზე. ესე იგი, ნიკა. ანუ ძმა გიტყვის, რა რატო აკეთებ ამას, რომ გაუბრაზდე? ხო. მოკლედ. და როგორ? მაინტერესებს აი რამდენად, ეხლა მე და სხვა ბიჭს რო ესეთი ის ჩვენ რო ხელით გვაქვს ხო იცი რაღაცა ეს და ეს და რაღაც ეს. ეგეთი რომ მე და სხვა ბიჭს გვქონდეს აი რამდენად გაბრაზდები. აი მაგაზე არ გაბრაზდები. არა? აი რამდენს დაუწერდი ქულას? 10. 10 ბოლო ხო? ერთმანეთის ფოტოები რო გვეყენოს ტელეფონზე. აი 9. ანუ სხვა ბიჭის ფოტო რომ მეყენოს ტელეფონზე 9? ხო. რა? ყოველ დილას რო ეს დილა მშვიდობისას წერდეთ ერთმანეთს და რაღაც დილას რო ერთმანეთით ვიწყებდით. აა ეს უკვე ერთი სამი. სამი. ანუ იმაზე არ ბრაზდები რომ ფოტო TikTok-ები რო ერთად გადავიღოთ. ანუ გადაიღეთ, რა პრობლემაა? რამდენი? რვა. ერთმანეთის წასწავლები როგორც ის. ანუ მეგობარზეა საუბარი? ბიჭი, ანუ ბიჭი, რა იცი ვინ არის? აი უბრალოდ ბიჭი. ვინ არის? არ ვიცი მეგობარ, ანუ არ ვიცი ვინ არის ბიჭი, მაგრამ მე და სხვა ბიჭმა, ანუ ესეთი რაღაცა შენ მოგწონს ეხა ეს ყველაფერი, რაც აკეთებ? არა, ეს არის უბრალოდ ფილტრი და რამდენად გაბრაზდები. აი ეხა მე რო სხვა ბიჭი მეგობარი თუნდაც გავიჩინო. ანუ სხვა ბიჭთან მოკლედ, ესეთი სხვისი წესები რომ მეცნოს, რამდენად გაბრაზდები და თუნდაც რო იცოს ჩემი. ლოგიკას ვერ ხვდები. სხვა ბიჭთან რო ესეთი რაღაცები გავაკეთო, რამდენად გაბრაზდები 10 ბალიანი სისტემა. რა დრებს? კარგი, რამდენს დავწერდი ამას? აი, ხო. დაუშვ, ხუთი გავუშვ. მის ოჯახთან ერთად რო ვისადილო. კოცის პაკეტი ამოვარდა და მკითხე, რამდენად გაბრაზდები, ეგრევე ხო იცი. მომიზმინე. კარგი. მის ოჯახთან ერთად რო ჭამ. აჰა, დაჟე უკვე ის არის, ოჯახების გაიცა მეოთხე. ოჯახების გაიცა. ნუ, საუ. ეს რა არის? ეს რა არის? ანუ ფეხს ხედავ და გაოცებული სახე აქვს, ანუ მისი ფეხი რო დავინახო და კაი, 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 თმები სვენი მაქვს ისედაც. აი, ექვსი ხო. სუნი აქვს შეჩემ. რა ვაკაცოთ? მე და სხვა ბიჭმა. კაი, ეხლა გათიშე, ეს უკვე მაღიზიანებს, აღარ მინდა. არა, მართლა. ნუ წევ. შენ რო აკოცო? რო აკოცოთ? აა, რო აკოცოთ? მე და სხვა ბიჭმა, ხო. ანუ, რო აკოცოთ. თუ იმან რო გაკოცოს უცებ. რო აკოცოთ? თქვი, როგორ? რო აკოცოთ? რო, ანუ, რატომ უნდა აკოცო შენ? მე შენ გაკოცებ მარტო. დამაბულინგე. არა, ეს ვიცი თუ ხომ. მე რამდენს დავწერდი? პირველი. ერთად რო გვეძინოს. აუ, ამ მეღადავ, გაგლახავ რა შვილები, ხო, ცოტში გეუბნები. გამანე თავი, რა აღარ მინდა ეგ ტრენდები. რა რომ აკოცო რო დაწვეს შენთან? რო გაწიე იქ, ვერც ვიცავარ, ე არა. გადახვალ ტაქსიდან ეგრე გადაგიშვებ ფანჯრიდან, დავაი ეხ გადახდა. ბიჭო, მართლა გაბრაზდი, ეს რა არის?